ექსპანსიური ტყვიები არსებობს, ხო? კი ბატონო. ექსპანსიური ტყვიები რისთვის არის გამოგონილი? ეს ტყვია ძალიან ძველი ტყვია, ეს 762-75 ერი. ეს რევოლუციამდელი ვაზნაა, ფრაგმენტირებადი ტყვიები, რომლებიც მოხვედრის დროს ექსპანსიასთან ერთად განიცდიან ფრაგმენტირებას, ანუ ვიშლებიან ნაწილებად, ნაკუწებად და ძალიან საშინელ შედეგს ტოვებენ სხვა ორგანიზმებზე მოხვედრის დროს. ჩვენი არქის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არქია. მე მარლენი ვარ. ამ არქის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო. გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არქი მონადირეებისა. Adventures Live Geo. მეგობრებო, მოგესალმებით პატივისცემით. მოგესალმებით. ვიმყოფებით ისევ რუსთავში, ისევ მაღაზიათა ქსელ კალიფში, ერთ-ერთ მაღაზიაში, რომელიც მდებარეობს კოსტავას 23 ნომერში. რატო ვართ დღეს აქ მოსულები? იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემა მინდა განვიხილო, სანადირო იარაღი, რომლის კალიბრი ზოგისთვის ცოტაა, ზოგისთვის კარგია, ზოგისთვის ბევრია, ზოგისთვის ზედმეტად ძლიერია, ზოგისთვის რაღაცა. მოკლედ დღეს ამ თემაზე ჩვენი ირაკლი გვესაუბრება და გაგვაგებინებს რა, რისთვის არის და რატო. რა განსხვავება არის 30-ნოლებსსა და 308-ს შორის? მოგესალმებით მეგობრებო. ხშირად არის ხომ როდესაც შეკითხებით მოდიან, თითქოს კალიბრი ერთია, უნიკალური ვაზნაა ორივე. იწარმოება ქარხნულად და ძალიან გავს ეს ვაზნები ერთმანეთს და 30-06-ისა და 30-06-ის სპრინგფილდი ფიანგს და 30-06-ისა და 308-ს შორის სხვაობა ძალიან ესეთია. არ არის მაინც და მაინც დიდი სხვაობა, ასე ვთქვათ რა, ცოტაა სხვაობა, მაგრამ მაინც განსხვავდება ეს ორი კალიბრი ერთმანეთისგან. მოგეხსენებათ, რომ ამერიკაში ძალიან განვითარებული არის ზუსტის როლის ტურნირები და ზოგადად ასეთი ღონისძიებები დღესასწაულად იქცევა ხოლმე, შტაბებიდან იკრიბებიან და ეჯიბრებიან ერთმანეთს. ეს ტყვია 30-06 არის ძალიან ძველი ვაზნა, ანუ იწარმოება, რავი, პირველი მსოფლიო ომის დროინდელი ვაზნაა და კარგა ხანს იყო, სამხედრო ვაზნად იყო, უნიკალური სამხედრო ვაზნად იყო ამერიკაში ეს კალიბრი და შესაბამისად ტურნირებიც სრულაში ჩემომარლენ ტარდებოდა ხოლმე ამ კალიბრიდან. და იმდენად დაბალანსებული, იმდენად გაწონასწორებული და იმდენად დალაგებული კალიბრია ეს 30-06 სპრინგფილდი, რომ ძალიან ხშირად მსროლელები ერთ და იგივე შედეგს დებდნენ ხოლმე დისტანციაზე სროლის დროს. და საკმაოდ ჭირდა ხოლმე გამარჯვებულის გამოვლენა, ასე ვთქვათ რა. გარდა ამისა, ეს კალიბრი საკმაოდ კი არა და ძალიან ძლიერი კალიბრია. როგორც უკუცემის ხო და ისე შემაჭერებელი ეფექტი და რამდენიმე მოდიფიკაცია გამოდიოდა ამ ვაზნების. 30-06-ის იყო ექსპანსიური ვაზნები, იყო მძიმე ჭურვიანი ვაზნები, იყო ტყვიამთქმევისთვისაც, მაგრამ გადაწყვიტა ამერიკის მთავრობამ, რომ ეს კალიბრი შეეცვალა და 30-06-ი დატოვეს სამოქალაქო კალიბრად და 308 მიიღეს, შეიმუშავეს უკვე ახალი კალიბრი, ეს იყო 308, რომელიც ოდნა უფრო სუსტია და ოდნა უფრო, ასე ვთქვათ, პატარა იმ კალიბრთან შედარებით, 30-06-თან შედარებით. ხარჯობია რომ თვალსაჩინოებისთვის უბრალოდ დავდოთ. ხო, თან გაალამაზებს, ხო, გაალამაზებს კიდე რაღაცა და აქ ეს არასრულად აქვს ჩემომარალენ ეს ვაზნების ასორტიმენტი. მე რე შეივსება და უფრო ლამაზად გამოვაჩენ ხოლმე კატრში ამას და აი ყური განსხვავება ეს არის 300 ვინ მაგნუმი 308 არა გვაქვს აქა? ნათხოვ ერთ წუთში 300 ნახე რომ ხელა და მიხვდები კიდევაც საკმაოდ დიდია. კი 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 დიდია და ეს არის 30-06 30-06 სპრინგფილდი. აი სხვაობა ნახე, რამ ხელა არის ერთი და რამ ხელა არის მეორე. აჰა. აქ გვაქვს კიდე კრიდმორები, მაგრამ ეს კრიდმორებზე მე რო ვისაუბროთ, ესეც ახალი კალიბრია. საკმაოდ ისეთი კალიბრია რა, რომ კაი კალიბრია მომწონს რა და აი მაგორს შორის სხვაობა. ესე იგი, ეს არის 300 ვინმაგი? აჰა, 300 ვინმაგი, კი.
და რამხელა ის უძოდოთ ხო აი მას რა უფრო მსხვილი აქვს და წონაშიც დიდი არის და მოკლედ შემაჩერებელი ძალაც გაცილებით მეტი ექნება იმიტომ რომ დენთი მეტი აქვს და სიჩქარეც მეტი აქვს აი როგორც წესი ხალხი ვინტერესდებით ხოლმე ესეთი რაღაცით რა რამდენად ზუსტი არის ეს ტყვია რამდენად დაბალანსებულია რამდენად სტაბილური ფრენა აქვს მაგ თემაზე თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ კი ბატონო ხო ეს აი ესე უსაგულო თუ გამოჩდება შედარებისთვის. კი ბატონო. სიმაღლეში თითქოს ერთეგეო, მაგრამ მას რა აქვს იმას 300 ვინჩესტერ მაგნუსს უფრო მსხვილი, შესაბამისად მეტი დენთი აყრიაში და აქედან გამომდინარე უფრო მეტ მანძილებს ზია გათვლილი, შორ მანძილებზე არის გათვლილი. მაგრამ როგორც აჩვენა ცდებმა და როგორც განვითარდა ყველაფერი ზუსტი სროლის ამბავში, აი ეს კრედმორის ვარდა ანუ 6.5 აი ეს ამაზონზე მოგსაუბარი. ბევრად უფრო სტაბილური შედეგებს აჩვენებს და გამომდინარე იქიდან რომ უკუცემა ნაკლები აქვს, ტყვის ჭორვი უფრო წვრილია, ასე ვთქვათ, დაბალი კალიბრია და ბევრად უფრო დაბალანსებულია და სიჩქარის ტყვის ჭორვის სიჩქარის ხარჯზე ძალიან დიდი შემოჩერებელი ეფექტი აქვს. ეხლა განსხვავება რა იყო და რატო გახდა აუცილებელი რომ შექმნილიყო უფრო დიდი კალიბრები ვიდრე 308, ვიდრე 300 და ასე შემდეგ. რაც იზრდება კალიბრი შემოჩერებელი ძალა მანძილებზე უფრო დიდხანს ნარჩუნდება. ანუ რო შევადაროთ 30.06 და 300 ვინ მაგნუმი მანძილებზე 300 ვინ მაგნუმი ბევრად უფრო ძლიერია შორ მანძილებზე სროლის დროს ვიდრე დანარჩენი ქვე მდებარე კალიბრები. ანუ ენერგია მეტი მიაქვს ადგილამდე, სამიზნემდე, მეტ მანძილ, უფრო მეტ მანძილზე. რაც შეეხება ვარდნებს, როგორც წესი, წარმოებელი აწერს ხოლმე ყუთზე ვარდნის, ასე ვთქვათ, ტრაექტორია, დერივაციას ხო? ხო, დერივაცია ქვია მაგას, ხო? აი ამ შემთხვევაში სიტყვაზე როგორ იქნება ეს ამბავი? პირობითად ვიძახი, აი ამ ვაზნით 300 ვინ მაგით პირობითად შეიძლება თუ არა მაგალითად სტაბილური ნასროლი მივიღო, ну, პრინციპში სტაბილურობაში უკვე ეგ აღარ არის, ალბათ უფრო ვარდნაზეა დამოკიდებული, აი მაგალითად 500 მეტრზე ვესვრი რაღაცას. ხო, რამდენად უფრო სწრაფად ეცემა ეს ტყვია, ვინემ დაუშვათ 308. ტრაექტორია თითქმის ერთეიგივე აქვს დახრა, იმიტომ რომ იქ თუ კალიბრია ნაკლები, აქ დენთია მეტი და ჭორვი თუ ამძიმე იქ პირიქითაა და ანუ და ისეა დაბალანსებული 500 მეტრზე მაქვს საუბარი, 500 მეტრის მანძილზე. დაახლოებით ერთეიგივე დახრა დერივაცია იქნება, მაგრამ ყურა ხდება ენერგიას 300 ვინი უფრო მეტს მიიტანს 500 მეტრ მანძილზე. მომაკვდინებელი ძალა უფრო ვიდრე 300, იმიტომ რომ აქ გამომდინარეობს ყველაფერი ჭურვიდან, ჩვენ წინა ვიდეოში ის ფორმულაც გავაჟღერეთ, გახსოვთ, ენერგია უდრის მასა გამრავლებული აჩქარებს სიჩქარეზე. ანუ რაც მეტია მასა და რაც მეტია სიჩქარე, მეტი მეტია ენერგია. მეტი მეტი ენერგიის მატარებელია ის ტყვია მანძილზე და 500 მეტრს თუცა ეხება მანძილი, ამ მანძილს თუცა ეხება საკითხი, დაახლოებით ერთეიგივე ტრაექტორია ექნება. ზუსტად ახლა რა თქმა უნდა მე მესმის ხო? ვერ აღწერ იმას, მაგრამ ის უფრო მაინც წარმოებელი აწერს ხოლმე მეგობრებოდა შეგიძლიათ მაგრამ ენერგიას გაცილებით მეც მიიტანს 300 ვინი ვიდრე 30.06. გასაგებია რა. აი შეადარე უბრალოდ რამდენი დენთი შეიძლება იყოს. აი აქ ამ ამასრაში და ყელაა და ეს არხი მონადირეებისა Adventures Live Geo. ეხა რაც შეეხება იმ ამბავს, რომ ექსპანსიური ტყვიები არსებობს, ხო? კი ბატონო. ექსპანსიური ტყვიები რისთვის არის გამოგონილი? მოდი მაგით აღვნიშნოთ და ვთქვათ. როგორც წესი სპორტინგში მაგალითად ვერ იყენებენ ექსპანსიურ ტყვიებს ზუსტად იმის გამო, რომ არ ჭირდებათ, ხო? ხო, არ ითვლებათ ამ ექსპანსიური ტყვია ზუსტ ტყვია. ხო, არ ითვლებათ ზუსტ მათალი ხარ, 100%-იანია. ექსპანსიური ტყვია მოდი და შორდან დავიწყებ რა. შეიძლება მეკითხებიან ხოლმე რომ აი ინდექსი დაბოლოება R-ი რას ნიშნავს და მოდი ახლა ესე განმარტოთ რომ აი ერთი ტყვია გვაქვს ჩვენ აქ უბრალოდ ამ ექსპანსიურზე მოხსაუბარი ეს არის 772 54 ჩეულებრი რუსული კარაბინის გრანტიან ტყვიას ეძახიან მას უყურე როგორ ბრტყელი ძილი აქვს როგორც 12 კალიბრის მასრას ერთი ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს აი მაგ ტყვიას მაგ ძირის გამო ინდექსად ბოლოს ერთვება ხოლმე R-ი, ინგლისური R-ი. დიახ. ანუ რანტიანი ვაზნა. აი ახლა შეადარე ახლა ეს ტყვია. შეხედე როგორი ჭრილიანი საქ ძირი. ნახეთ, მეგობრებო, რა ზია ლაპარაკი.
შეხედეთ, აი აქ არის ესე იგი ირაკლი იძახის რომ ნახეთ ამისი ძირი როგორი არის და ამისი როგორი არის. აი ამაზეა ლაპარაკი. ანუ შეჭრილი არის. ხო, შეჭრილი არის, ხო. ეს ტყვია ძალიან ძველი ტყვია ეს 7-72-59 ერი. ეს რევოლუციამდელი ვაზნაა და ძალიან დიდი ხანია რუსეთ შეერაღებაში ეს ტყვია არსებობს, არის და ალბათ არ შეცვლია ამას კიდე кайხანი იქნება, იმიტომ რომ ხელისუფლების ტყვეობრქვევები არის უბრალოდ აი ამ კალიბზე რა და ეს ახლა ექსპანსიური ნახე როგორ ბილითავი აქვს ამას და ეს ექსპანსიური ტყვეები კიდე არის რამდენიმე ტიპის, არის ექსპანსიურები, არის ფრაგმენტირებადი ტყვეები, რომლებიც მოხვედრის დროს ექსპანსიასთან ერთად განიცდიან ფრაგმენტირებას, ანუ ვიშლებიან ნაწილებად, ნაკუწებად და ძალიან საშინელ შედეგს ტოვებენ სხვა ორგანიზმებზე მოხვედრის დროს. ეს ტყვეები ჟენევის კონვენციით საბრძოლო გამოყენებაში აკრძალულია. ჟენევა მაგძალა რამდენიმე 10-ეული წლის უკან და დღესაც იგივე შეზღუდვა, მაგრამ რამდენად ემორჩილება ამ შეზღუდვას მეომარი ქვეყნები ეს უკვე მეორე სხვა თემაა. არსებობს ასეთი ტყვეები კიდე ლუგერის უაზნაზე, პისტოლეტის და რევოლვერის ტყვეებიც, დუმდუმები ქვიათ და კუთხურად და იქაურენაზე შავქრივსაც ეძახიან ხოლმე, რომ მოხვედრის დროს ის გადაჭენის შანსი არ არის, თუ ჯავშან ჟილეტი არ გაცვია, რა თქმა უნდა. ჯავშან ჟილეტზე მოხვედრის დროს ჯავშან ჟილეტი ეფექტურად აჩერებს ამ ტყვეებს, იმიტომ რომ ის ტყვია რბილ სხეულზე მოხვედრის დროს ფრაგმენტირდება ან დეფორმირდება და გამჭოლი ძალას კარგავს და ზოგადად ასეთი ტყვეები არ გამოირჩევა გამჭოლი ენერგიით. ანუ გამხრეტი ძალა ნაკლები აქვს, მაგრამ ძალიან დიდი ექსპანსიის უნარი აქვს და ძალიან დიდ ჭრილობას ტოვებენ სხეულზე მოხვედრისას და შეიძლება კერდის ღრუში მოხვედრილი ესეთი ტყვია ფრაგმენტაციის შემდეგ ნაწილებმა დააზიანოს თირკმელები, ფილტვები, გული, კუჭი და ასე შემდეგ. ანუ დაიშლება ნაწილებმა და ძალიან დიდ ტერიტორიას მოიცავს, კი ბატონო, და გადარჩენის შანსი ნულს უტოლდება ასეთი ტყვიის მოხვედრის დროს, მეტომეტეს ახლო მანძილიდან. იმ ხელ ენერგია აქვს ამ ტყვეს მოხვედრის დროს, რომ იშლება. მაგრამ აი ეს რბილთავიანი ტყვეები, უკვე ეს ექსპანსიური ტყვეებია, ეს ტყვეები არ იშლება, არ წიწკნება და არ ფრაგმენტირდება. უბრალოდ განიცდის დიდ ექსპანსიას და რაც არის მოცულობაში 3-4-ჯერ უფრო ფართოვდება, დიდდება აი ეს მოხვედრის დროს გადაიშლება და შესაბამისად ტოვებს დიდ ჭრილობას სხეულზე. დიდი ჭრილობიდან მოგახსენება, რომ სისხლდენა მეტია. და რაც დიდ მეტია სისხლდენა, მით უფრო ადვილად ხდება სხეულის შეჩერება, ჩაქრობა, ასე ვთქვათ, დაუძლურება და აღება. და ეს ტყვეები დაიტოვეს და დარჩა სამოქალაქო, ასე ვთქვათ, მოხმარებაში სანადირო ტყვეებად ითვლება ესენი და სასტიკად აკრძალულია ჟენევის კონვენციის მიერ საბრძოლოდ ამ ტყვეების გამოყენება. როგორც გითხარი, რამდენად იცავენ ახლა ეს ქვეყნები ამას, ეს მეორე თემაა, მაგრამ მეორე საკითხი არის. არსებობს კიდე ასეთი ტყვეები, ჩემმალენ რომელსაც აქვს წინდან ნახრეტი, აი მაგალითად აი ესეთი ტყვია, ეს არის 55. ვა, ამას არის ნახრეტი. უბრალოდ მე მგონი ვერ დაინახავს და აი აქ გაჩვენებთ მეგობრებო, ირაკლის უფრო უკეთესად ხედავს, მე მგონი ეს ვიდრე ამას. მოკლედ აი აქ არის ნახრეტი რა, მეგობრებო, მე ვეცდები უფრო დეტალურად გადავიღო და გაჩვენოთ. ხო, ამ ნახრეტი არის. წვრილი ნახრეტი აქვს, რომ ეს განა რას იძლევა? მაგალითად შეჭკარდ ფრენის დროს ამ ტყვიაში გარკვეული რაოდენობის ჰაერი შეწნახა ხდება რა. Ну, იდეაში თეორიაში ასეა, ამდენად მართალია, ახლა მაგი. მაგრამ უასთან ახლოა. და სხეულზე მოხვედრის დროს, ტყვის უცბო ჩეჩერების დროს ამ დაწნახელი ჰაერის გაფართოვება ხდება და აი ამ თავაქს ჭუს გლიჯავს. ვა, მაწილებოთ. მოხვედრისთანავე. მოხვედრისთანავე, შეხებისთანავე, იმიტომ რომ თუ დააკვირდები ახლა აი დაწნახელი ჰაერია რაღაცაში და წინ ნახრეტია უცბად. ნეა. ხდება შეჯახება რაღაცაზე ეს ჰაერი ხო უფრო დაიწნახება შეგინდა უკვე. აი იგივე თემა არის ესეც, აი. ეს და როგორი უცნაური თავი ეს უნდა ვაჩვენო რა ჩემაყურებელს. ნახეთ რა უცნაური თავი აქვს. ჩანს ალბათ ხო? პრინციპი იგივეა, ეგეც ეგრია. აი მაგ ნაკაცების მოჭრილების აი პატარა ჭრილები რო აქვს, მაგის გასრულ ხდება ამ თავის დაზიანება, ანუ გახეთქვა და დაბზარვა. და ძალიან ეფექტური არის დიდ ნადირზე ნადირობის დროს, აი ესეთ ტყვია რომ მოხდება ჩათვალე, რომ ის სამსვლელი აღარც დაღარ არის, იმიტომ რომ საშინელ დამაზიანებელ თვისებას ავლენს ეს ტყვია მოხვედრის დროს ბლიქსოვილებზე და სხვადასხვა ეს მთლიან დარიშლება ხოლმე ესეთ ტყვია. ძირი მაინც რჩება დაუშლელი და ეს დაუშლელი ძირი
არის პირობა იმისა, რომ ენერგია კიდევ უფრო მეტი მიიტანოს ადგილამდე და ძვალზე მოხვედრის დროს უკვე ხდება იმძლების დამტრევა. ეს მთლიან დაეშალოს ძვალს ვერ დაამტვრევს ეს პატარა ნაპლეტი. მიქსოვილებს დააზიანებს მორთალია. ანუ ტექნოლოგიურად როგორ მაგრად არის აწყობილი, რომ იდეა შენარჩუნებული არის. რა თქმა უნდა, ამაზე ნამუშევარია. მეცნიერებაა ფაქტიურად. კი, მეცნიერებაა და ეს სპეციალურად არის გათვლილი. ახლა მე მექანიკურად არავინ არ გააკეთო. მაქვს სასიამოვნო სიახლე ჩვენი არხის ერთგული მაყურებლებისათვის, მორადირეებისათვის და არა მარტო თქვენ. პრემიუმ ხარისხის ძაღლის საკვები იტალიიდან, ტოპ პრემიუმ. უკვე საქართველოსია. სუპერ ფასად. შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი Happy Pet G-ზე, შეიყვანეთ პრომოკოდი Marleni და მიიღეთ ფასდაკლება. ან დარეკეთ ნომერზე 206-098-48 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Dogi. კვებე სიყვარულით. კიდევ მინდა გითხრა, ესენი ახლა თქვენებს გაჩვენე, ეს არის Full Metal Jacket, ასე თქვია, ანუ გარსიანი ტყუები. გარსიანი ტყუები. ანუ გარსია და შინთ სხვა, მაგრამ არის ისეთი ტყუები, რომლებიც არის მთლიანი სხეულები ჩამოსხმული და ზუსტად რომ მივედით იქამდე ჩვენ რა ზუსტის როლაზე რო გვაქვს საუბარი, აი ესეთი ტყუები მთლიანად არის ჩამოსხმული ერთ და იგივე მეტალისგან. მაგალითად ეს იქნება ტომპაკი ან რბილი ლატუნი ან თითფერი ქართულად. დიახ. შენ ისთან მოგწევს თუცო რა ქვია მას? ჩუგუნსო თუჯი ქვიაო და მართალი შენ ისთან მომწევს ხო და ხო მადლობლები ვარ ხახმო შენიშნებს მივესალმებით იმიტომ რომ შენიშნების მაგ ერთმანეთს მე ჩვენ ვიცით მაგრამ საუბარში უბრალოდ ასე თქვა წამოქვსდა თუმცა შენიშნას ყოველთვის მიღებულობთ კი ბატონო ძალიან კარგია რომ ყურადღებით ხართ და ყურადღებით ისმენთ და მიხარია ეს ამბავი და მოკლედ რბილი თითფერისგან ჩამოსხმული ტყვია და ახლა აქ გავაჟღერებ კიდე ერთ ამბავს როგორც იცი ძალიან საინტერესოა ეს და მინდა რომ თქვა რა როგორც იცით ხრახნელულიანი იარაღში, ლულებში არის გარკვეული ხრახნი, გარკვეული კუთხით შემოვლებული. ანუ ის ნაჭდევი, რომელიც ტყვიას აძლევს თავისი ღერძის გარშემო შემოვლების საშუალებას. ეს იძლევა იმას, რომ ჭურვი იძენს გიროსკოპულ სიმდგრადეს და მეტად ზუსტად მიფრინავს სამიზნისკენ. ანუ აცაბაც არ მიფრინავს, თავის ღერძის გარშემო ტრიალე და თან წინ მიდის. ეს ყველაფერი განაპირობებს იმას, რომ ზუსტი იყოს ტყვია რა. ამ ჭრილებიდან, ლულის ჭრილებიდან გამომდინარე, რამდენიმე ტიპის არის ჭრილები და რამდენიმე ინდექსებით აღნიშნავ, ანუ 19-10 რაღაცა მოკლედ რა, რამდენ ბრუნს აკეთებს ლულის გასრულაში ეს ჭრილი. და ახლა სამივედით, ტყვიაზე მივედით და როგორც გითხარით, ეს ტყვია არის ორგარსიანი ხოლმე, შინ გარდან ტომპაკია და შინ რბილი, რბილი მასაა და ასეთ ტყვია როცა იძენს მყისიერ აჩქარებას და ძალიან დიდ სიჩქარეს, მოგეხსენებათ, რომ ეს ორი გარსი ერთმანეთთან შედუღავებული ვერ იქნება, ანუ ერთმანეთში ზის. დიახ. და ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, ანუ გზეთა გარსი, ზედა გარსი იწყებს ბრუნვას და შიდა რბილი გულარი შეიძლება ვერ აყოს იმ აჩქარებაში და ეს იძლევა ხოლმე სამიზნეზე ცოტა ცუდ ეფექტს. აი ეს ამას მიაქციეს ყურადღება რაღაც პროცენტულად და ძალიან მცირე რაოდენობით, ეს ძალიან მეცნიერული თემა და ძალიან ისე წვრილმანებში თუ გადავედით და მივიდნენ დასკვნამდე, რომ ზუსტის როლისთვის უმჯობესი იქნებოდა ჩამოესხათ მთლიანი ტყვია. ანუ ერთი მონოლიტი ჭურვი, რომელიც გაფრინდებოდა სამინისკენ. ანუ მაგალითად ლატუნის რბილი თითფერის, უკაცრავად რბილი თითფერის ტყვია, წარმოვიდგინე გაჩვენებდი. ეს ტყვიები არის, ასე ვთქვათ, სუფთა სამხედრო დანიშნულების და განკუთვნილია მხოლოდ და მხოლოდ მსუბუქად შეჯავშნული ან ძვირადღირებული საფრენი აპარატების გასანადგურებლად. ეს იქნება ვერტფრენი დასაზიანებლად. ეს იქნება ვერტფრენი ავტომობილი. ანუ ერთი $60,000-იანი ტყვი შეიძლება 2,000,000-იანი ტექნიკა გამოიყენოს უცხოში ძალიან შორი მანძილიდან. ეს ტყვი, ეს ჭური შეიქმნა იმიტომ, რომ ძალიან შორ მანძილზე ფრინავს ძალიან ზუსტად. ძალიან ზუსტად, როცა ვიძახი, მე ვითვალისწინებ იმ სამიზნეს, რა სამიზნესაც უნდა ესრულო, მაგრამ თვითფრინავს რომ მოახვედრო, ხო, ვერტფრენს რომ მოახვედრო. თორე ადამიანს თვალში გაარტყავ, მაგის ვარ არის შექმნილი. ის 97-იანია ეს ტყვია და სხვადასხვა ადამიანებსაც ხوارობენ მაგ ტყვიებს და ძალიან საშიშელი ეფექტი აქვს, მე კადრები მოგდანახი, შუაზე გლიჯავს ადამიანს მოკლედ, რა იმ ხელა ენერგიის მოტარებელი. 97-ია ეს კალიბრი არის, იმ მაკმილანებია, ბარეტები, სპეციალური იარაღები, რომელთა გათვლაში ორი ადამიანი, მინიმუმ ორი ადამიანი ყავს. აი ეფსახურება იმე არის, ანუ ერთია კორექტიროშეკი, მეორე მაკორექტირებელი კოცრავად, მეორე ამსროლელი და ძალიან ეფექტურია ასეთი წვილის საბძოლო მოედანზე გამოჩენა, არ გამოჩენა უბრალოდ, ჩასაფრებულია და შეიძლება კილომეტრ ნახევრიდან მოახდინოს
ესეთი გასროლები და ძალიან ძალიან საინტერესო თემას შევეხეთ. შოკში აგდებს. მოდი შემაჯამებლად ერთი ასეთი ის გავაკეთოთ მონახაზი ჩემო ირაკლი, ვფიქრობ რომ წინააღმდეგი არ იქნები. ჩვენი არქი არის სანადირო არქი და მიუხედავად იმისა, რომ სანადირო არქია, აქ აუცილებელი არის ხალხო, რომ რაღაცა გარკვეულ დონეზე წარმოდგენა ვიქონიოთ, რა ტყუებს ხმარობთ ზოგადად სამოქალაქო სივრცეში და არასამოქალაქო სივრცეში და მაინც ასე ვთქვათ შემაჯამებელი სიტყვა, მოდი მივიყვანოთ იქამდე, რომ მონადირისათვის რა არის ყველაზე თუ უფლებას მომცემ მაგას ძალიან გასაგებიანი თვითყვი. ყოველთვის ჩემ მონადირე მეგობრებს, რომლებიც ნადირობენ დიდი ხანია უკვე, ნადირზეც ნადირობენ ლიცენზირებულად, რა თქმა უნდა, და ხშირად არიან ხოლმე ესეთი განწყობით, რომ აი ამ კალიბრმა ეს ნადირი ვერ გამიჩერა და რო ეკითხები რომელი ტყვია ეხმარა და ყველასათვის ხელმისაწვდომი და იაფი ალბათ რაც არის ძველი სამხედრო ვაზნებს, რომელსაც შოულობენ ზოგს, ვიღაც სადღაც პოულობს ზოგს, ვიღაცა ჩოქნის და აი ამ ვაზნით, საბრძოლო ვაზნით ხდება ხოლმე ძალიან დიდი წასვლა და ეს საბრძოლო ვაზნა სანადიროდ ხალხო ძალიან არაეფექტურია. იმ საბრძოლო ვაზნას აქვს სხვა დანიშნულება, ის არის გამხრეტი თვისებით აღჭურული, რომ გახრტოს ჯავშანჟილეთი და აზიანოს შეჯავშნული ავტომობილი მაგალითად ან რაღაცა, მაგრამ სანადირო დესტყვები არ გამოდგება იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი ტყვის მოხვედრის დროს ნადირი მაინც აგძელებს სულას და სადღაცა ძალიან შორს შეიძლება ამოხვდეს სული, მოკვდეს, მაგრამ იმათ თქვენ ვერ ნახავთ. ამიტომ სანადირო ვაზნებზე როცა მიდგება საუბარი, ჯობია რომ იხმაროთ კონკრეტულად სანადირო ვაზნა, კონკრეტულად ექსპანსიური ან ფრაგმენტირებადი ვაზნები, აი რომლებიც წინგვიდებს და ნუ გამოიყენებთ სანადირო იარაღში, მაგალითად აი ეს ტიპის იარაღებში საბრძოლო ვაზნებს, იმიტომ რომ ეს ერთიორად ამცირებს თვლის რესურსს. გარდა ამისა არის ეფექტური ნადირზე სროლის დროს. ძალიან მარტივია რა. შეიძლება ცოტა ზვირიღის, მაგრამ გარანტია იმისა, რომ ესეთი ტყვია უფრო ადვილად გააჩერებს ნადირს, ძალიან დიდია. ვიდრე საბრძოლო ტყვიდან სროლის დროს. გარდა ამისა საბრძოლო ტყვია მაინც არის ჩვენ კანონმდებლობაში და არ მოუწოდებ არავის, რომ საბრძოლო ვაზნებით ტყეში იაროს და რაღაც სასწაულები აკეთოს, იმიტომ რომ არ არის რეკომენდებული და არც შედეგს არ დაგიდებს და მოკლედ ნადირი ნადირად გაფუჭდება თქვენს, ასე ვთქვათ, გულდაწყვეტილი იქნებით, რომ ვერ გაჩერდა ნადირი და ვერ მოიპოვეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჯობია რომ იხმაროთ სანადირო ვაზნები, ექსპანსიურია, ეს ჩამოთვლილი გვაქვს რამდენიმე ვარიანტი გვაქვს, რომლებიც გარანტირებულად აჩერებს ნადირს, შემომარი, არ უნდა ერთ ტყვია მოხვდება და გაჩერებულია ნადირი და საბრძოლო ვაზნა მოხვდება ორი, შეიძლება სამი მოხვდეს, თუ არ დაამტრია ძვლები, თუ არ გაიარა კერძის ღრუში და კონკრეტულად გული არ გახვრიტა, გახვრიტა კი არ, ის ტყვია გაივლის და წავხვდები მიწაში, მოტოსდება ბოლოს და ეს არ ეს ვერ ხვრიტავს, მოხვდება და შეიძლება ჩერდება და უკვე იქ იმხელა დაზიანებს ახდენს, რომ ნადირი ფიზიკურად ვეღარ მოძრაობს. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი დღევანდელი გადაცემისათვის. მე ვფიქრობ, რომ თქვენს მოგეწონათ ჩემო მაყურებლებო და ძალიან ვთხოვთ, თუ მოგწონთ ეს ვიდეო, მიეხმარეთ YouTube-ს, გადააზიარეთ ეს ვიდეოები ერთმანეთში, ვიზეც გეფიქრებათ, რომ დააინტერესებს რა თქმა უნდა ეს თემა და ამით YouTube ალგორითმი ხვდება, რომ ვიდეო საინტერესოა და კიდევ უფრო მეტ ხალს აჩვენებს ხოლმე. ერთ სიტყვას დავამატებ კიდე, მაღაზიათა ქსელ კალებში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სახეობის სანადირო ვაზნები, რომლებსაც წარმატებით გამოიყენებთ ნადირობისას. მოგზანდით, ნახეთ და შეიძინეთ, არ არის პრობლემა, ჯერჯერობით მარაგი გვაქვს. მე ნახოთ რა იქნება. დიახ. გამოიწერეთ არხი ხალხო. იმეგობრეთ ჩვენთან. იმეგობრეთ ჩვენთან. ნახვამდის. ნახვამდის. ჩვენი არხის ხარდამჭერები.